მოქალაქე მაკალატარია საკუთარი გატაცების ფაქტზე პროკურატურას მიმართავს. დაზარალებული ითხოვს სასჯელ ასრულების დეპარტამენტში მოხდარ ფაქტზე სასწრაფო გამოძიება დაიწყოს. მოქალაქე სასჯელ ასრულების სამინისტროს მაღალჩინოსნის ძმას მუქარასა და ძალადობაში ადანაშაულებს. სახლში დაბრუნებული ქალი ყვება, რომ სასჯელ ასრულების დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი და თანამშრომელი ერთი საათის განმავლობაში ემუქრებოდა და აშანტაჟებდა. ლატარიას შვილი პარტია განახლებული საქართველოს წევრია. Мам, მითხრა ასეთი რამე, რომ ეს გამჟღავდეს ზუსტად ერთ კვირაში აგაორთქლებ. მარტო შენ კი არა, ყველა თითოეულ შენ ოჯახის წევრს. Და ყოველივე ამის შემდეგ მე ნამდვილად ვერ გავჩერდებოდი. Მე ეს მოვედი შულსაც უთხარი, წარმომადგენლებსაც უთხარი და ყველასა ყველაფერს ვიტყვი, რომ მე მუქრებოდა და იმ უქარის დროს და აი ამ ჭიდილის დროს აი მაქ კიდე სილურჯე.